ახალი საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ეს არის ახალი სამზე სტუდიაში თქვენთვის თამთა სანიკიძე მუშაობს. რა მოხდა სასჯელაღსრულების მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში? ქართული ოცნების ადვოკატები პატიმარ, გაგიკ, ელიბეგოვის გარდაცვალების ფაქტის გამოძიებას იწყებენ. გარდაცვლილი მსჯავრდებული კოალიციის წევრი გიორგი ელიბეგოვის ძმა იყო. ოჯახს ინფარქტის ვერსიის არ შეერა და ვარაუდობს, რომ ელიბეგოვი 3-4 დღის გარდაცვლილია. არგუმენტად ის გამოუყენებელი ბარათის ახლდება, რომლითაც პატიმარი ციხის საკვებ დაწესებულებაში სარგებლობდა. ელიბეგოვის ახლობლები გარდაცვლილის კეფაზე აღმოჩენილ სისხლის ნაიარევზე საუბრობენ. შეგახსენებთ, რომ გაგიკ ელიბეგოვი ნარკოტიკული ნივთიერებების შეძენა შენახვის ბრალდებით იყო დაკავებული. არ უშვებს ადვოკატთან ერთად გარდაცვლილის ძმას არ გვეუბნება საქმე. ოჯახი აცხადებს, რომ 4-5 დღის განმავლობაში მას საკრედიტო ბარათიდან არ მოუხსნია თანხა. ანუ რაღაც მინიმალური მოთხოვნილება, თუნდაც სიგარეტი ან წყალი ასე შემდეგ, მას არ უყიდია. ანუ ოჯახი ფიქრობს, რომ ეს ადამიანი რამოდენიმე დღის გარდაცვლილია და უმალავდნენ ოჯახს გარდაცვალების ფაქტს. ჩვენ დღეს უკვე დავნიშნავთ ალტერნატიულ ექსპერტიზას და ამ საქმეს აიღებს უკვე ქართული ოცნების ადვოკატები. ამ ქვეყანაში ყველაფერი შესაძლოა. ექსპერტის დაგიდასტურებთ გარდაცვლილ სკეფის არეში დაზიანება აღენიშნება. იმედია, მედექსპერტები ყველა კითხვას პასუხს გასცემთ, თუმცა ჩვენს ქვეყანაში არც მედექსპერტიზის მჯერა. ქართული ოცნების წევრის პატიმარი ძმა მიკროინფარქტით გარდაიცვალა. ცოტა ხნის წინ განცხადებას სასჯელაღსრულებისა და იურიდიულ საკითხთა სამინისტრო ავრცელებს. უწყების ინფორმაციით 1 აგვისტოს გაგიკ ელიბეგოვს სავარაუდოდ მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი განუვირთა და რის გამოც ის მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში გადაიყვანეს. მსჯავრდებულს რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობდნენ, თუმცა ექიმებმა მისი გადარჩენა ვეღარ მოახერხეს. კალმახელიძის უწყება აცხადებს, რომ ფაქტზე უკვე დაინიშნა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა. ამავე განცხადებაში სამინისტრო იმედს გამოთქვამს, რომ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით გარკვეული პირების მხრიდან მომხდარის წინასწარი შეფასება არ მოხდება. რა უნდოდათ ხობიდან ჩაყვანილ ადამიანებს მესტიაში იმ პირებს შორის, რომლებიც მესტიაში ქართული ოცნების ოფისის გახსნაზე მივიდნენ? ცოტა ხნის წინ ხობელები ამოიცნენ. კოალიციის ხობის ოფისის ქალთა ორგანიზაციამ დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართა და განაცხადა, რომ ახალგაზრდები ხობიდან ორგანიზაციულად მუნიციპალიტეტმა წაიყვანა. ოცნების ხობის ოფისი ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ ახალგაზრდებით მანიპულირება შეწყვიტოს. შეგახსენეთ, რომ სვანეთში ბიძინა ივანიშვილის სტუმრობის დროს სამეგრელოს სხვადასხვა რეგიონიდან შეკრებილმა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა შეხვედრის ჩაშლას სცადეს. მათ შორის მეცხრიარხმა სახელისუფლებო პარტიის ზუგდიდელი აქტივისტები, საკრებულოს წევრები, ასევე დაცვის სამსახურის კუდისა და ზუგდიდის პოლიციის თანამშრომლები ამოიცნეს. უნდა გაემართათ პიკნიკი, უნდა დაელიათ ლუდი, შეეწვათ წვადები და რა ვიცი, ახალგაზრდობას მეტი რა უნდა? აი ესენი ხო მონატრებულები არიან რაღაც გართობას, რაღაც ერთმანეთის მოფერებას და ამათ ეგონათ, რომ იქ წასვლით, მერე იქ ერთად ყოფნით, მორჩა ვაშკაცური საქმე ჩაიდინეს. ეგონათ ანაკლიეში წაიყვანდნენ და აღმოჩნდნენ შემთხვევით სვანეთში. და ეს იყო ძალიან არასწორი ნაბიჯი ჩვენი ხელისუფლებიდან, ადგილობრივი ხელისუფლებიდან. მე მგონია, ეს ახალგაზრდები მიხვდებიან თავიანთ შესუმებს გამოასწორებენ. პოლიტიკური მოტივით დაბლოკილი ოქროს მედალი-მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონი ბეთქილ შუკვანი სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრ ლადო ვარძელაშვილს ზეწოლაში ადანაშაულებს. ცნობილი სპორტსმენი ამბობს, რომ ლონდონის ოლიმპიური თამაშების დროს გადამწყვეტი შეხვედრისას ტრამვა მიიღო, რის გამოც მეტოქესთან დამარცხდა. შუკვანის მტკიცებით, ტრამვის მიღების გამო ქართულ მხარეს წაგებული შეხვედრა უნდა გაესაჩივრებინა და განმეორებითი ასპარეზობა უნდა მოეთხოვა. ოლიმპიური ჩემპიონი ღიად ამბობს, რომ სამინისტრომ პასიურობა პოლიტიკური მიზეზით გამოიჩინა. მოჭიდავის განმარტებით ვარძელაშვილმა წინასწარ იცოდა, რომ გამგზავრებამდე შუკვანი ბიძინა ივანიშვილს შეხვდა და ლონდონში მოპოვებული ოქროს მედლის მიძღვნას ის სწორედ ქართული ოცნებისთვის აპირებდა. სპორტსმენი ახლა ამტკიცებს, რომ კოალიციასთან თანამშრომლობის შეწყვეტის მოთხოვნით მასზე ზეწოლა სპორტის მინისტრმა გია უდესიანთან ერთად თვითმფრინავიდან დაიწყო და შემდეგ უკვე სასტუმროში გააგრძელა. ზეწოლა ხდებოდა სპორტულ არენაზეც. იგი აპირებდა, რომ ოქროს მედალი, რომელსაც მოიპოვებდა ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე, მიეწვნა ქართული ოცნებისთვის. მინისტრმა ვარძელაშვილმა და მისმა მეგობარმა გია უდესიანმა მას აგრესიულად და უცენზურო სიტყვებით მიმართა და ურჩია, რომ არ გაჰკარებოდა საერთოდ არავის, ვინც უკავშირდება ქართულ ოცნებას. იგი ამ შეჯიბრში დამარცხდა სასტუმროში ოლიმპიურ სოფელში, სადაც მას მიუტანეს ამბავი, რომ გარეთ ელოდებოდა უდესიანი 10 კაცთან ერთად. ბეთქილი მოერიდა უსიამოვნებას, მოერიდა სიტუაციის გამწვავებას
და ფანჯრიდან გადახტა იმისთვის, რომ მათ არ შეხვედრო და ისე დატოვა იქაურობა. საფრთხე ვიგზენ, იმიტომ რომ იყო ჩემი მართ ზეწოლა იყო, ლაპარაკები იყო თან ნასვამდგომარებაში იყო მოსული, მირჩიეს რომ არ შეხვედრილიყავი. ჭაბუ, ამირეჯიბი საგანგებო მიმართვას ავრცელებს. მწერალი საქართველოსა და უცხოეთში მცხოვრებ მოქალაქეებს მიმართავს და სთხოვს, რომ ხვალინდელ აუქციონში ჩაერთონ. ამით კი იმ ადამიანებს დაეხმარონ, რომლებსაც ბინები ქართული ოცნების ფონდში თანხის გადარიცხვის გამო წაართვეს. გთავაზობთ ნაწყვეტს ამირეჯიბის წერილიდან, რომელიც დღეს გავრცელდა. ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ პარასკევს 3 აგვისტოს გამართება საჯარო აუქციონი, რომელზეც გასაყიდად გამოიტანენ იმ ქართულ მოქალაქეთა ბინებს, ვინც თანხა ჩარიცხა ქართული ოცნების ფონდში. მოგმართავთ უმორჩილესი თხოვნით, როგორც უცხოეთში, ასევე საქართველოში მცხოვრებ შეძლებულ მოქალაქეებს. შეისყიდოთ და მფლობელებს დაუბრუნოთ ეს ბინები. ვინც ჩემს თხოვნას დადებითად გამოეხმაურება, ის არამხოლოდ უსახლკაროებისა და ახალი სახის ტერორისგან იხსნის ექვს ოჯახს, არამედ დიდ ზნეობრივ საქმესაც აღასრულებს თავისი საქციელით. ნათქვამია მწერლის წერილში. პროკურატურაში უკვე შევიდა ქართულ ბანკის პრეზიდენტის განცხადება. ნოდარ ჯავახიშვილი ვლადიმერ უგულავასა და ირაკლი ზარქუას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას მოითხოვს. მიზეზი ის 50 მილიონი დოლარის ოდენობის სასესხო ხელშეკრულებებია, რომლებიც ბანკის იძულებითმა დროებითმა მმართველმა ფინანსური პრობლემების მქონე 4 ბიზნეს ჯგუფს ეგასა. საკრედიტო თანხის გაცემის საშუალება ქართულს არ გააჩნია, რის გამოც ახლა ის გაკოტრების საფრთხის ქვეშაა. სწორედ ამ მიზეზით შესაძლოა ბანკში ეროვნული ბანკის ადმინისტრაციად შევიდეს. ჯავახიშვილი უკვე ღიად ამბობს, რომ ორ კვირაში სოლიდური სესხის გაცემას ერთადერთი მიზანი ჰქონდა. დროებით მმართველებს ბანკის გაკოტრება უნდოდათ. მოსულის დღესვე დაიწყეს მოლაპარაკება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან, ანუ ევრობანკთან, ვადაზე ადრე როგორ დაგიფაროთ ის ჩვენთვის მისაღები და მომგებიანი სესხებიო. თელავში დაიწყო 800,000-იანი რეკონსტრუქციის სამუშაოები თელავის ბანკში. არანაირი ამის აუცილებლობა და ვალდებულება უგულავას არ ჰქონდა. ეს პირიქით ზედმეტი ხარჯია ბანკისთვის. ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო თარიღის გამოცხადების შემდეგ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთა წარდგენას ოფიციალურად იწყებს. დღეს დავით ბაქრაძე თეთრიწყაროს რაიონში ჩავიდა და იქ მაჟორიტარობის კანდიდატად დავით ბეჟუაშვილი ოფიციალურად წარუდგინა. მოსახლეობასთან შეხვედრის დროს სპიკერმა საკუთარი საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტებზეც ისაუბრა და ადგილობრივების პრობლემებით დაინტერესდა. ასევე ცნობილი ხდება, რომ დღესვე პარლამენტის თავმჯდომარე მაჟორიტარ კანდიდატებს წარადგენს აგრეთვე დმანისისა და ბოლნისის რაიონებში. წინასწარი ინფორმაციით ბოლნისში ნაციონალური მოძრაობიდან კენჯს კობანაყოფი აიყრის, დმანისში კი სახელისუფლებო პარტიის კანდიდატი ისევ კახა ოქრიაშვილი იქნება. ყველა ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატის მთავარი ამოცანა და მიზანი იქნება ზუსტად იგივე. გააკეთოს უფრო მეტი თავისი რაიონისთვის, მოუტანოს მეტი სარგებელი ყველა ოჯახს. ჩემთვის ეს არის მეოთხე წარდგენა და ჩვენ ვაგრძელებთ ხალხთან დგომას და მუშაობას, როგორც ვიყავით ადრეც და ახლა ახალი გამოწვევებია და ჩვენ მზადავართ ამ გამოწვევებს, ასე ვთქვათ, შევებრძოლოთ. ევილებს ნამდვილად ნაკლებად გეთხოვა. ბევრი, ძალიან ბევრი. უკეთესი იქნებოდა, რომ იქ მოგწალებულიყო დასახლებაში და იქ გაჩნდა ჩვენ პრობლემებს. ჩემი ის იქნება, რომ მაგ ბეჟუაშვილმა ჩვენო ბაში აი ცუბოროში ვა. არც კრანტი გვაქვს უბანსა, არც გაზი მაქვს ოჯახში შეყვანი. შვიდი სული ვართ ოჯახში. ქართული ოცნების საარჩევნო სიის პირველ ნომერს კი ბიძინა ივანიშვილი დაასახელებს. პარტიული სიასრულის შემადგენლობით სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი. დღეს კოალიციის პრესპიკერმა მაია ფანჯიკიძემ ამ თემაზე განცხადებაც გააკეთა და თქვა, რომ არ არის გამორიცხული, რომ ტექნიკური მიზეზების გამო მაჟორიტარ კანდიდატთა სიაში გარკვეული გადაადგილებები და ცვლილებები შევიდეს. თავისუფალმა საქართველომ ტრადიციონალისტთა კავშირმა და თეთრებმა იმერეთის საარჩევნო ოლქებში ასევე ერთიანი მაჟორიტარობის კანდიდატები უკვე დაასახელეს. ცნობილი ხდება, რომ ქუთაისში ნაციონალური ქართული ოცნებიდან გუბასანიკიძეს და ნაციონალური მოძრაობიდან გიავთევდორაძეს თემურ შაშიაშვილი დაუპირისპირდება. ხარაგაულში პარტიის ერთ-ერთი ლიდერი გია ყრუაშვილი იბრძოლებს. ჭიათურაში პარლამენტის ყოფილი წევრი და ჭიათურის ყოფილი მაჟორიტარი თემურ ჯაფარიძე იყრის კენჯს. მაჟორიტარობისთვის ბრძოლაში ბაღდაჩი ადვოკატი იოგო გულებაძე, თერჯოლაში კი იაზონ ბულაზე ჩაერთვებიან. ერთიან მაჟორიტარულ კანდიდატებს პარტიები იმერეთის დარჩენილ ხუთ ოლქში უკვე უახლოეს დღეებში წარადგენენ.
ძალიან ბევრ ამას შევთავაზებ საზოგადოებას და მინდა გითხრათ რომ დღეს როგორც ვითარდება საქართველოს ეს არის ანტიქართული და ჩვენ უნდა დავაბრუნდოთ ის რომ საქართველოს იმართებოდეს ეროვნული განწყობიდან გამომდინარე და ხალხის ეროვნული მომავლიდან გამომდინარე. ფეიჩნოთ ამ ადამიანებს ყოველ შემთხვევაში ნაწილს მაინც და ეს არ არის არც ერთი შემთხვევითი ადამიანი რომელიც გამარჯვებისთვის არიბძოლებს ჩვენ შევისწავლეთ თითოეული მათგანის როგორც ბიოგრაფია ისე წინა არჩევნებში ნაჩვენები შედეგები და თითოეული მათგანი იბრძოლებს გამარჯვებისათვის. ზეწოლა ახალგაზრდებზე პოლიტიკური დევნა და ფიზიკური შეურაცხყოფის კონკრეტული ფაქტები. დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა საერთაშორისო ორგანიზაციებს ასევე საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიის წარმომადგენლებს შეხვდა. ამ შეხვედრაზე ახალგაზრდებმა სოციალური და პოლიტიკური პრობლემები წარადგინეს და ასევე პოლიტიკური დევნის კონკრეტული ფაქტები განიხილეს. ახალგაზრდებმა მათ მიერ ჩატარებული აქციების, კონფერენციებისა და კულტურული ღონისძიებების შესახებაც ვრცლად ისაუბრეს. ღონისძიების უკვე მეორე ნაწილი ექსპერტ კახა კახნიაშვილის ლექციას დაეთმო, რომელმაც თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობაზე გააკეთა აქცენტი. ფაქციების და ასე შემდეგ და ამავდროულად ვაწყით რეალურად ინფორმაციას თუ რა ზეწოლები და მუქარები ხდება ახალგაზრდებთან მიმართებაში და მეორის კუთხით ვაცნობ ჩვენს პოლიტიკურ ხედვას და მიდგომებს თუ როგორ წარმოგვიდგენია ოქტომბრის მერე საქართველოში ახალგაზრდული პოლიტიკის განვითარება. ჩვენ ვფიქრობთ რომ მათ ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგ პატივი ახალგაზრდებს გავესალმა რომ თუ რამდენად მნიშვნელოვანია საერთოდ საქართველოსთვის საქართველოს განვითარებისთვის არჩევნები და იმ პრობლემებზე რომელიც თუნდაც კანონმდებლობაში არის როგორ ხედავთ ამის გამოსწორების გზას განვიხილავთ აი ამ საარჩევნო პროცედურებს. ეროვნული დემოკრატიული პარტია რუსეთთან მოსალოდნელ კიდევ ერთ ომზე საუბრობს. დღეს ბაჩუკი ქარდავა არ გამორიცხავს, რომ 4 წლის შემდეგ მოსკოვმა თბილისთან საომარი ქმედებები ისევ დაიწყოს. არგუმენტად ქარდავას ბიძინა ივანიშვილის კოალიცია მოჰყავს. პარტიის ლიდერი აცხადებს, რომ არჩევნებში დამარცხების შემთხვევაში შესაძლოა კოალიცია ქუჩაში გამოვიდეს, რა დროსაც ის არ გამორიცხავს, რომ ქვეყანაში რუსული ჯარიც გამოჩნდეს. ბაჩუკი ქარდავას ვარაუდს აბსურდულს უწოდებს მაია ფანჯიკიძე. ქართული ოცნების პრესპიკერის განმარტებით კოალიცია ყოველთვის კონსტიტუციის ფარგლებში მოქმედებდა და მომავალშიც იმოქმედებს. არაერთი ინფორმაცია გვაქვს, რომ ოცნების კოორდინატორები და აქტივისტები დადიან ქუჩებში და აკეთებენ განცხადებას იმის შესახებ, რომ არჩევნების არაღიარების შემთხვევაში ისინი აპირებენ ქუჩაში გამოსვლას, რიგი ქართული პოლიტიკური პარტიები ჩხალებში. უკვე ემზადებიან იმისთვის, რომ რუსეთს მისცემ კაი საბაბი და მოაწყონ პროვოკაცია იმისათვის, რომ საქართველოში რუსეთის შემოიჭრას. ეს არის ზუსტი ინფორმაცია, როგორც კაბინეტში უკვე იგეგმება და ძალიან ბევრ საუბრობენ იმაზე, რომ საქართველოში გარდაუვალია რუსული შეიარაღებული ძალების შესვლა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის აბსოლუტურად აბსურდული განცხადება. ჩვენი მიზანია, ერთადერთი მიზანია აბსოლუტურად მშვიდობიანად, დემოკრატიულად, სამართლიანად გავიმარჯვოთ პირველი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში და არანაირი ექსცესები არ მოხდეს. შიდა ქართლის გუბერნატორის ადმინისტრაციას მეოთხე მოადგილი შტატი დაემა და ამ თანამდებობაზე სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის შიდა ქართლის სამართლოს ხელმძღვანელი ალექსანდრე გოგლიძე შეირჩა. გოგლიძე ძალოვან სტრუქტურაში 5 წლის განმავლობაში მუშაობდა. მისი ვუცე გუბერნატორად გადაყვანის ბრძანება გუშინ დაიწერა. უკვე ცნობილი არის, რომ გოგლიძე შიდა ქართლში ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის განვითარების პროექტებს ჩაიბარებს. საქართველოს პრეზიდენტის 30 ივლისის ბრძანების მიხედვით შიდა ქართლის ადმინისტრაციას დაემატა ახალი შტატი, ეს არის გუბერნატორის მოადგილის შტატი. და 31 ივლისს ამ თანამდებობაზე დაინიშნა გუბერნატორის მოადგილედ ალექსი გოგლიძე. საარჩევნო თარიღის გამოცხადების შემდეგ საარჩევნო კამპანია უკვე ოფიციალურად დაიწყო ლეიბორისტულმა პარტიამაც. დღეს შალვა ნათელაშვილმა საგანგებო განცხადებები გააკეთა და მოსახლეობას მხარდაჭერისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. გამოსვლისას ნათელაშვილმა ასევე ისაუბრა არჩევნების თარიღზეც და ეს თარიღი ხელისუფლების კიდევ ერთ პროვოკაციად შეაფასა. ისტორია შეცდომას აღარ გვაპატიებს. ერთხელ მაინც გვანდეთ ქვეყანა და ჩვენ გადაგარჩენთ. დიდას სწავართმევთ, ღარიბს დაუბრუნებთ, სამშობლოს აღვადგენთ, თავარი არ გაიყიდოთ და არ შეშინდეთ. ღმერთი არ ჩვენთან,
ვიცხებთ. პროვოკატორმა სააკაშვილმა 1 ოქტომბერს არჩევნები დანიშნა იმიტომ, რომ ამ პერიოდში კავკასიაში ტარდება რუსეთის შერიგებული ძალების მასშტაბური სამხედრო წვრთნები და მისი სურვილია, რომ საარჩევნო კამპანიაში და პიარის ასპექტში გამოიყენოს ეს მომენტი და თქვას, რომ ხალხი თუ არ მოგწონს ხმას, აგერ დაიწყება ომი და უბედურება. ეს არის წინასწარ გათვლილი პროვოკაცია. ეგრეთ წოდებული მასთქერი სრულად არ მოქმედებს მსხვილ საკაბელო ოპერატორებს ყველა საკაბელო ტელევიზია, მათ შორის ჩვენი არხის საკუთარ პაკეტში ამ დრომდე არ ჩაუსვამს. არხებმა წერილები ყველა საკაბელო კომპანიას გაუგზავნეს, თუმცა მარტო მეცხრე არხს DHL-ით გაგზავნილი 8 წერილი უკან დაუბრუნდა. ოპერატორების ნაწილი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მიერ მითითებულ იურიდიულ მისამართებზე არ იძებნება. ამ პრობლემაზე მარეგულირებელს ერთადერთი პასუხი აქვს. ასეთ შემთხვევაში საკაბელო არხმა კომისიას უნდა მიმართოს. მარეგულირებელი კი შეეცდება პრობლემა 48 საათის ვადაში გადაჭრას. დაწესებულია სანქციებიც. თუ საკაბელო ოპერატორი კონკრეტული ტელევიზიის სიგნალს მაინც არ გააავრცელებს, ის ჯერ გაფრთხილებას მიიღებს. გაფრთხილების არ შესრულების შემთხვევაში კი ავტორიზაციის ლიცენზია დაეკარგება. იმ შემთხვევაში თუ აღნიშნული დაბრკოლება, რაიმე დაბრკოლება შექმნა საკაბელო ქსელის ოპერატორმა, მაუწყებელი უფლება მოსილია მომართოს კომისიას და კომისია 48 საათის განმავლობაში განიხილავს საკითხს და მიიღებს შესაბამის ზომებს. რაც შეეხება სანქციებს საკაბელო ქსელის ოპერატორებისადმი, ის საკმაოდ მკაცრია. პირველი გაფრთხილება, ხოლო მეორე სანქცია თუ დარღვევა არ იქნა აღმოფხვრილი, გახლავთ ავტორიზაციის შეჩერება 1 წლის მანძილზე, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული ქსელის ოპერატორი, რომელმაც არ გაატარა რომელიმე საერთო მაუწყებელი, რომლის გატარების ვალდებულებაც მას გააჩნდა, ვერ გაატარებს ვერცერთ სხვა სამაუწყებლო არხს თავის პაკეტში, ანუ ის ფაქტობრივად საქმიანობა შეაჩერებს 1 წლის მანძილზე. და როგორ უნდა გააშუქოს მედიამ წინა საარჩევნო კამპანია რეგულაციის წესებით 9 დღის ვადაში ამოქმედება? მაუწყებლები ვალდებულები არიან დაიცვან რამდენიმე პირობა. თუ მედია საშუალებები ფასიანი პოლიტიკური რეკლამისთვის დროს გამოყოფენ, ეს საჯაროდ უნდა გამოაცხადონ და კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას რეკლამების გაშვების დროსა და სიხშირეზე ინფორმაცია მიაწოდოთ. ვალდებულება ისიც, რომ ფასიანი დროის ტარიფი ყველა საარჩევნო სუბიექტისთვის თანაბარი უნდა იყოს. ეს დრო კი ერთდღიანი მაუწყებლობის 15% არ უნდა აჭარბებდეს. ალისტრახოს ჯგუფი ჟურნალისტებს თავს არასამუშაო დროსაც ესხმის. სააგენტო ინფოცხრის ზესტაფონის ბიუროს კორესპონდენტ ეკატერინე დუგლაძეს ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი 6 კაციანი შემადგენლობით ჯერ სახლთან დახვდა და პროვოკაციული შეკითხვები დაიწყო. რასახის დევნას განიცდით, გაქვთ თუ არა შიში, რომ ოქტომბრის შემდეგ სამსახურს დაკარგავთ? სიჩუმეში გიხდიან ფულს? ეს არის არასრული ჩამონათვალი კითხვების, რომლებსაც გაურკვეველი ჯგუფის წევრები სააგენტო ჟურნალისტ უსვამდნენ და იქვე ხას უსვამდნენ, რომ საზოგადოების სახელით მოქმედებდნენ. ალისტრახო როხვაძის ჯგუფი დუგლაძე სახლიდან წასვლის შემდეგაც აედევნა და იმ სკვერში მიადგა, სადაც ჟურნალისტი ოჯახის წევრებთან ერთად ისვენებდა. ვიცხარ, ვერთხელ გეუბნები. აქ ჩემი შვილი თამაშობს ახლა. არ მინდა ამ ფორმით ბავშვა ენერვიულოს. მე ვარ ჟურნალისტი, მე ახლა არა ვარ სამსახურში. ძალიან გთხოვთ, აქ არის ჩემი შვილი და ამ ფორმით ბავშვია გაიზიანებს. სახლის დევნას განიცდის ყველაფერი ეგაბა. შეიძლება რო გითხრათ? უბრალოდ ვითხარ, ასახის დევნას განიცდით და შეიძლება რომ ბავშვი ჟურნალისტის გამო. ხო, და ხო, ეს მაინტერესებს. ხავეტანო ეკატერინე, გვითხარი. ხავეტანო ეკატერინე. გვითხარით. ძალადობას რას უწოდებთ კონკრეტულად თქვენ და ხალხს ეწოლას რას უწოდებთ? ფრონტების პირდაპირ ეთერში ეს არის ახალი სამზე. დღეს პატრიარქის ანგელოზის დღეადილიდან ილია მეორე სამების საკათედრო ტაძარში იყო მას საღვთო ლიტურგია აღავლინდა. ქადაგების დროს კი უწმიდესმა სიკეთესა და ბოროტებაზე ისაუბრა და მოსახლეობა სიკეთის გზის არჩევისკენ მოუწოდა. 2 აგვისტოს მართლმადიდებელი მრევლი ილია წინასწარმეტყველისა და წმინდა ილია მართლის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ილია წინასწარმეტყველი ქრისტეს შობამდე 9 საუკუნეზე მეტი ხნის წინ ცხოვრობდა. უფლისნებით წინასწარმეტყველი ილია ცეცხლოვანი ეტლებით ძეცაში იქნა ატაცებული. ეკლესიის სწავლ ლებედის მეორედ მოსვლის წინ ანტიქრისტეს სამხილებლად წინასწარმეტყველ ენოქთან ერთად მოვადა ხორციელ სიკვდილს დაითმეს. ილია ჭავჭავაძე კი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა 1987 წელს ერისა და ეკლესიის წინაშე ღვაწლისთვის წმინდანად შერაცხა და მას წმინდა ილია მართალი უწოდა. არის ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია სიკეთის გარეშე და არის ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია რომ ბოროტება არ იკეთოს. აი ჩვენ უნდა ჰქონდეს კავშირი იმასთან, იმ ადამიანებთან, რომელთაც რომელნიც სიკეთის გზაზე დიანა.
წინა საარჩევნო გარემო და საქართველოს საგარეო პრიორიტეტები კოალიცია ქართულმა ოცნებამ დიდ ბრიტანეთში, პოლონეთსა და ავსტრიაში შეხვედრები უკვე დაასრულა. დელეგაციაში, რომელიც შეხვედრებს მართავდა, თედო ჯაფარიძე, ვიქტორ დოლიძე და დავით ზალკალიანი შედიოდნენ. მხოლოდ ლონდონში კოალიციის წევრები ტაიმსის, ინდიპენდენტისა და ეკონომისტის ჟურნალისტებს შეხვდნენ. აგრეთვე გაიმართა აუდიენცია ექსპერტთა იმ ჯგუფთან, რომელიც საქართველოს საკითხებზე მუშაობს. ვენაში თედო ჯაფარიძისა და დავით ზალკალიანის შეხვედრები ეუთოს გენერალურ მდივანთან, აგრეთვე ეუთოს კონფლიქტების აღმოფხვრის ცენტრის დირექტორთან გაიმართა. რაც შეეხება ვარშავას, იქ კოალიციის წევრები პოლონეთის პარლამენტის წევრ ტადეუმ იმინსკისა და მიხატ შებას შეხვდნენ. უამრავი რამ იციან ამერიკელებმა, მინდა გითხრათ. უკვე მქონდა რამდენიმე ძალიან საინტერესო შეხვედრა კონგრესში, ხვალმა შეხვედრა ბატონ ფილიპ გორდონთან, ხალხთან ჰილარი კლინტონის მოადგილესთან. პირველი რაზედაც ისინი ამახვილებენ ყურადღებას, რომ უნდა მოხდეს ფორმალური ხელისუფლების გადაცემა. და მეორე და მთავარი, რაც მე მოვისმინო, რომ ისინი გამორიცხავენ სააკაშვილის, პრეზიდენტ სააკაშვილის ხელისუფლებაში ნებისმიერი ფორმით დარჩენას. ახალ კი საარჩევნო შეხვედრები ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი სამტრედიაში კახი კალაძე ადგილობრივებს შეხვდა. სანავარდო სუბანში გამართულ შეხვედრაზე კალაძეს მთავარი პრობლემები, ანუ უმუშევრობა და მძიმე სოციალური ფონი გააცნეს. კალაძე სამტრედიელებს არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ყველა პრობლემის მოგვარებას დაჰპირდა. არჩევნები დანიშნულია, გამოცხადდა არჩევნები. ახლა რაც მევიდა, იმაზე მევიდა, მეკიდო გასულა. საქართველოს და საბედნიეროთ და კაი ხალხს გვაუმარჯოს მიჩმოა საქართველოში. ეს ჩვენია კახი კალარი, ჩვენ გაზია და გაგიმართლეს. დაგვიმართლეს მაგ ჩვენ იმედებს შეასრულოს. ჩვენ ხალხს გაგვიჩნდა იმედი ქართული ოცნების, რა ქვია, კერძოდ აი პირადად ბიჯინა ივანიშვილის ძალიან დიდი იმედი აქვს ქართველ ხალხს, საზოგადოებას და მთლიანად ჩვენს სანავარდოს და ჩვენს უბანს. სულ 8 კვირა დარჩა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ოცნების ასრულებამდე და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ერთად აუცილებლად გავიმართოთ. პრემიერ-მინისტრი სოფელ ჯიხაიშესტუმ რამერაბიშულმა სასოფლო სამეურნეო საწარმო მოინახულა, სადაც ამ დროისთვის 60 ადამიანია დასაქმებული. თავრობის ხელმძღვანელი პირობასწებს, რომ მალე რაიონში კიდევ 500 სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ობიექტი მოეწყობა, რაც მომავალში დასაქმებულების რიცხვს კიდევ უფრო გაზრდის. შაშან ოქტომბერში ერთად შევარჩიეთ ეს ადგილი, ხოლო გავუკეთებინა წვეთოვანი. და მე ძალიან მიხარია, რომ აი შედეგი სახეზეა. მოსავალი ხო გარდაცვალების? აი ჩოლებიზე რამდენჯერ მეტი მოდის? 4-ჯერ მეტი მოდის. მაგრამ ეხლა პრობლემა გასაღება ყოფილა, ხო? პრობლემა გასაღება, რომ არ ველოდით ისეთ მოსავალი მომედა, არ ვიყავი სადაც. მე ვწავლობ ბათუმში, აგერალი ბათუმი, აგერალი ქუთაის. ქართული ოცნების კახეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლუკა კურტანიძე კი ლაგოდეხში ჩავიდა. ლაგოდეხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კართუბანის მოსახლეობა შეხვდა. ადგილობრივებმა მაჟორიტარობის კანდიდატ სოფელში არსებული პრობლემები გააცნეს. კურტანიძე მოსახლეობას დააპირდა, რომ ივანიშვილის მიერ მათ დასახმარებლად გადარიცხული 80 მილიონი აუცილებლად მოხმარდებათ და ამ პროცესს ქართული ოცნება მკაცრად გააკონტროლებს. ამ ადამიანებს ჩვენ შევხვდით და ვეუბნებით. ის 80 მილიონი, რომელიც ბიზნეს ივანიშვილმა გადარიცხა ამ ადამიანების დასახმარებლად. ეს თანხა უნდა მივიდეს თითოეულ ოჯახში. და როგორ? კიდევ უსვამ ხალხს, ყურძენი თუ 10 ტონა უნდა, ასე თქვა, დაფიქსირდება, რომ 10 ტონა უნდა აეღო. 1 კილოზე მინიმუმ 1 ლარი უნდა აუნაზღავროს სახელმწიფო. მე დანამდვილებით ვიცი, ნახევარი სოფელი, აი ამ ნაწისქვილარში თქვენ გიჭერთ შინაგანად. შინაგანად არიან თქვენთვის მოწოდებულები, მაგრამ ისო იმ პენსიონერს ხელფა რაღაცა მოუმატეს, ეს ვერავინ ვერ გამოდის შიშით და იმით, რომ აი მე რაღაცა. ბიძინა ივანიშვილი 19 აგვისტოს რუსთავში ჩავა. მის შესახებ კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატმა ზვია ძიძიგურმა რუსთავში რჩეულიშვილის ქუჩის მოსახლეობასთან შეხვედრის დროს განაცხადა. ძიძიგური ადგილობრივების პრობლემებითაც დაინტერესდა და ამ პრობლემის გადაჭრის კონკრეტული გზები დასახა. რჩეულიშვილის ქუჩაზე მდებარე სახლები ძირითადად ავარიულია, შენობები 50-იან წლებში აშენებული და ახლა დანგრევის პირასა. კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი დღეს მე-16 ბაღში შესახლებული 12 ოჯახის მდგომარეობითაც დაინტერესდა. 12-ვე ოჯახი წლებია უკვე სადლის პირობებში ცხოვრობს. არის ავარიული ბინა, სადაც ცხოვრობს, რომელიც კედელს აქვს გზარი, სადაც არის დიდი საშიშროება. არ მაქვს ველი წერტილი, განცხადებით მიმართ მერიას, არანაირი დახმარება არ გამიწიეს. ასევე მაქვს გაზიკ ქართიშვილი, რომელიც ვერ გიხდით.
სახელი 12 ოჯახი ცხოვრობს ამ ბაღის შენობაში. დანგრეულია ფიზიკურად ცხოვრება, არ შეიძლება. და მოვითხოვთ რომ გადაგვიყვანო ისეთ ბინა მოგცენ, რომ უსაფრთხოდ ვიცხოვროთ ჩვენა ჩვენა შვილებმა. ბევრი გაჭირებული ადამიანი ვინახავს ერთად. ეს რაც მე აქ ვნახე, ყველანაირ ფანტაზიას ცილდება ცუდი მიმართულებით. სახლი არის საშილა დავარი მდგომარეობაში. ეს რომელიც უთას წაიქცევა, ეს სახლი და მოიყოლებს ამ მოქალაქეებს, რომლებიც აქ ცხოვრობენ, არის სრულად გაუგებარი ამბავი. ქართული ოცნების ჩხოროწყუს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს უცნობი პირების შეხვედრების დროს ხელს უშლიან. უკვე 10 დღეა ლევანი ზორიას გაურკვეველი ორგანიზაციის წარმომადგენლები ყველგან თანდაყვებიან. ისინი საკუთარ თავს ჟურნალისტებად წარმოადგენენ. დაუდგენელი ჯგუფის შეხვედრის მონაწილე ადამიანების სახეებს აფიქსირებს და მათ სიტყვით გამოსვლებსაც იწერს. იზორია ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი უშიშროების სამსახურის წარმომადგენლებით არის დაკომპლექტებული. მაჟორიტარობის კანდიდატის ინფორმაციით, სწორედ ამ ადამიანების შიშით სოფელ ნიფიჩხოვში გამართულ ერთ-ერთ ბოლო შეხვედრაზე ადგილობრივთა ნაწილი საერთოდ ვერ მივიდა. მათი მთავარი დანიშნულება უშიშროების სამსახურიდან ის, რომ აღრიცხონ და აღბეჭდონ კადრში ყველა ის პიროვნება, ვინც გამბედაობას იჩენს, აქტიურობას იჩენს და შეხვედრაზე გამოდის, რომ შემდეგ მოახდინონ მათი იდენტიფიკაცია და პერსონალურად ყველასთან მივიდნენ, ან დამუქრებით, ან დაპირებით. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ დამუსკძნობ რეალურად, მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ვერ ახერხებს შეხვედრაზე გამოსვლას, განწყობა მერწმუნეთ ამ ხელისუფლების შეცვლისა სახეზეა. მოუსმინ ამ ადამიანს, მოვაკიდო მეორე სხვა პარტიის, მოუსმინ იმას და მე ჩემს ასს გავაკეთებ მერე და ჩემს ასზე ჩამოყალიბდები. დღეს ქართული დასი არჩევნებში მონაწილეობის მიზნით ცესკოში უკვე დარეგისტრირდა. პარტიის წარმომადგენელმა განცხადება დილით შეიტანა. უკვე ცნობილია, რომ პარტიის ლიდერი ჯონდი ბაღათურია საბურთალოს რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება. დანარჩენ კანდიდატებს კი პარტია რამდენიმე დღეში პოლიტიკურ პარტნიორებთან კონსულტაციების შემდეგ წარადგენს. ქართული დასის არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს ახალი აბრევიატურით, ეს არის ჯონდი ბაღათურია ქართული დასი. პარტიის გადაწყვეტილებით პარტიის ლიდერი ბატონ ჯონდი ბაღათურია იქნება საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი, ხოლო დანარჩენ 72 მაჟორიტარულ ოლქთან დაკავშირებით მიმდინარეობს კონსულტაციები სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებთან. სულ რამდენიმე დღეში გაირკვევა ქართული დასის საარჩევნო ნომერი, თუ რომელ საარჩევნო ნომრით მიიღებს მონაწილეობას ქართული დასი არჩევნებში. საგარეო საქმეთა სამინისტრომ უკან დაიხია ასე აფასებენ ბელგიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები ვაშაძის ბრძანებაში შეტანილ ცვლილებას. ამ ცვლილების მიხედვით უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქე ვალდებული აღარ იქნება, რომ არჩევნებზე საცხოვრებელი ადგილის ცნობა წარადგინოს. ხმის მისაცემად მოქალაქეობის დამადასტურებელი ნებისმიერი საბუთიც კი იქნება საკმარისი. საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებულების კორექტირებას ემიგრანტები სამოქალაქო სექტორისა და მათი აქტიურობით ხსნიან და ამბობენ, რომ სწორედ ამ აქტიურობის შედეგად საგარეო უწყება იძულებული გახდა, რომ მიღებული გადაწყვეტილება გაეუქმებინა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის აღნიშნული ბრძანებულება, რომელიც უკრძალავდა ქართულ ემიგრაციას არჩევნებში მონაწილეობას, იქნა შეცვლილი. ჩვენ ამას ვიღებთ როგორც ერთობლივ შედეგად, მუშაობის ერთობლივ შედეგად ქართული სამოქალაქო სექტორისა და ასევე უმეტესწილად ემიგრაციისა, ვინაიდან ზუსტად ქართველი ემიგრანტების მიერ იქნა ის ატეხილი, ის ხმაური, რომელიც ყურად იყო ევროკავშირმა, ევროსტრუქტურებმა, და ფაქტურად მოხდა ის, რაც უნდა მოხდარიყო ევროკავშირმა, ევროპის სტრუქტურებმა, მოახდინა საქართველოს ხელისუფლებაზე ზეგავლენა და შეიცვალა ფაქტურად ეს კანონი, რომელიც ქართულ ემიგრაციას უბრუნებს არჩევნებში ღირსეულად მონაწილეობის უფლებას. ცაგარის რაიონის სოფელ ზუბში მეწყერსაში ზონაში მცხოვრები ბალიკო ჩაკვეტაძე ხელისუფლების უყურადღებობაში ადანაშაულებს. დაბზარული და ნახევრად ჩამოშლილი კედლების შემაგრებას მოხუცი საკუთარი ძალი ცდილობს. დაზარალებული ამბობს, რომ პრობლემის მოგვარების თხოვნით ადგილობრივ ხელისუფლებასაც მიმართა, თუმცა მისი მოთხოვნა რეაგირების გარეშე დარჩა. სოფლის რწმუნებული დღეს მეცხრეაქთან საუბრისას განმარტავს, რომ დაზარალებული საკომპენსაციო თანხას უახლოეს პერიოდში მიიღებს. შეგახსენებთ, რომ სოფელ ზუბის მეწყერსაში ზონაში სულ 3 ოჯახი ცხოვრობს. ორი წელი იქნება ახლა და მიახლოებით. ხო და მე აი ზამთარი და იგი აქ ავატარე და აქ ვიყავი. ვალიკო ბაბუას მალე დაეხმარებიან, გადმორიცხულია თანხები და ველოდები თანხების განაწილებას.
პრობლემები აქვს გორშის სიხლის გადასხმის ცენტრის ყოფილ შენობაში, იქ მცხოვრები ნეულინები წლების განმავლობაში გაუმართავს საკანალიზაციო სისტემაზე საუბრობენ. ამობენ, რომ ზაფხულობით ანტისანიტარია და დაავადებების გადამტანი მწერების გამო გაუსაძლისი ხდება ცხოვრება. იძულებით გადაადგილებულები შიშობენ, რომ ანტისანიტარია სიცოცხლისთვის საშიშ დაავადებების გაჩენის საფრთხესაც ქმნის. ამ პრობლემას უკვე გამოეხმაურა ტოლთა და განსახლების სამინისტროში და ქართლის სამართველო. სამართულოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ პრობლემის შესწავლა უკვე მიმდინარეობს. ძალიან ცუდი პირობები გვაქვს, არის იმიტომ რომ კანალიზაციის იმით რა მართლაც აი გაუარესებული და ცუდი მდგომარეობა. ამ ეს კანალიზაცია ძალიან გვაწუხებს, პირველ რიგში კანალიზაცია. გვაწუხებს კანალიზაციის წყალი და ტოლმირთა სამინისტროს თხოვნით მიმართავთ, რომ მდგომარეობა შეგვიმსუბუქოს. ვართ ვიცით აღნიშნული მდგომარეობის შესახებ, არაერთხელ ადგილობრივად გავაწმინდით კანალიზაციის გაყვანილობა, მაგრამ მის გამოსტანო ამ პრობლემის მოგვარებაზე ვმუშაობთ, მიდის მუშაობა და მოგვარდება, რა თქმა უნდა, მოგვარებისთვის მიდის მუშაობა. ევროპელი დემოკრატები ჩუღურეთის რაიონის გამგეობას უპასუხისმგებლობაში ადანაშაულებენ. საუბარია აღმაშენებლის რეკონსტრუირებულ მოედანზე, სადაც შიდა ეზოებში ანტისანიტარია. სახლების დიდი ნაწილი კი ავარიულ მდგომარეობაშია. მოუწესრიგებელია წყალგაყვანილობის სისტემაც, რის გამოც მოსახლეობას წყალი გრაფიკით მიეწოდება. ევროპელი დემოკრატები მეორიას მოუწოდებენ პრობლემით დროულად დაინტერესდნენ. აღმაშენებლის მოედნიდან დაახლოებით ორ ნაბიჯზე უკვე სადარბაზოებში, ეზოებში საშინელი ანტისანიტარია და ნანგრევებია. საცხოვრებელი სახლები თქვენ მოგეხსენება ჩუღურეთის რაიონში მკვეთრად ავარიულია და ისინი სასწრაფო შეკეთებას საჭიროებს, ვინაიდან მოსახლეობის სიცოცხლეს სერიოზული საფრთხე ემუქრება. გარდა ამისა, ამ მოუწესრიგებლობას თან ერთვის წყლის პრობლემები. თქვენ იცით, აქ თბილისის წყლის კომპანიამ დაიწყო რეაბილიტაცია მილების, წყალგაყვანილობის მილების, თუმცა დღემდე ვერ დაასრულა ეს პროცესი და ამის გამო მოსახლეობა გრაფიკით იღებს წყალს. ევროპელი დემოკრატების განცხადებას ცოტა ხნის წინ ძველი თბილისის რაიონის გამგებლის მოადგილე გამოეხმაურა. პესო ჯიმშალაძე ამბობს, რომ აღმაშენებლის მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ პრობლემებს უკვე სწავლობს. მერიისთვის მოქალაქეების პრობლემები ცნობილია, რეაგირება კი ეტაპობრივად ყველაზე იქნება. ასეთია ჯიმშალაძის პასუხი. ეს ინფრასტრუქტურული პრობლემები, ეს კომუნალური პრობლემები, რაც დაუშვათ არის მაგუბანში, ყველა აბსოლუტურად ცნობილი არის მერის ყველა შესაბამის სამსახურისთვის. იმასაც გეტყვით, რომ ნებისმიერ შეტყობინებაზე ეს იქნება წერილობით თუ სიტყვიერ შეტყობინება. მერის ყველა სამსახური 24 საათის განმავლობაში აქცევს ყურადღებას მიმდინარეობს პრობლემების შესწავლა და მოქმედი კანონმდებლობის ფარგლებში მაქსიმალურად ვეხმარებით სხვადასხვა საკითხების გადაწყვეტაში. იქ საკითხი იყო ჩის ინფრასტრუქტურაზე და წყლის მეწოდების პრობლემაზე. გეტყვით, რომ თელს თბილისში და თავისთავად ძველი თბილისის რაიონის ტერიტორიაზე რამოდენიმე ქუჩის კაპიტალური შეკეთება მიმდინარეობს, რეაბილიტაცია, რაც გულისხმობს საერთო ცენტრალური კომუნიკაციების, მიწისქვეშა კომუნიკაციების მთლიანად შეცვლას. ახალი ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე ხვალიდან თბილისი-ბათუმის მიმართულებით Fly Georgia Airfrens რეისები ორივე მიმართულებით 90 ევრო ეღირება. მალე კი მარშრუტს უკვე მინსკის, კიევისა და ამსტერდამის მიმართულებები დაემატება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ავიაკომპანია ოფიციალურად დღეს გაიხსნა. პრეზენტაციას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრიც დაესწრო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ავიაკომპანიის შესვლა გახსნა დავინახეთ დღეს, რადგან ეს არის მაგალითი, რამდენად გახსნილი და გამჭვირვალე არის ავია ბაზარი საქართველოში. მნიშვნელოვანია, რომ გადაწყვეტილება მიიღეს მაღალი ხარისხის ბორტები ჩამოიყვანონ. ეს არის Airbus-ის ტიპის თვითმფრინავი, სადაც 114 ადგილი არის და ნაწილი არის განკუთვნილი ბიზნეს კლასისთვისაც. ეს რეფორმა, რომელიც გატარდა საერთოდ ტრანსპორტში, ავიაციაში, ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი რეფორმა იყო, ძალიან რთული. და ამ რეფორმის მთავარი მიზანი რა იყო, რომ სწორედ ქართული დროშა, ეს ქართული რეგისტრი, ესე იგი, გამხდარიყო ძალიან პოპულარული მსოფლიოში. ეს არის სწორედ იმის შედეგი, რომ დღეს გაიხსნა ეს კომპანია.
ეს არის ახალი სამზა ეთერში უცხოეთის სიახლეებით დაუბრუნდით ვლადიმერ პუტინი ავღანეთიდან ნატოს გასვლას ეწინააღმდეგება ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა ულიანოვსკში რუს სამხედროებთან შეხვედრაზე განაცხადა პუტინი შეშობს რომ ავღანეთიდან ნატოს ჯარების გასვლის შემდეგ ხელისუფლება ქვეყნის უსაფრთხოებას ვეღარ უზრუნველყოფს რის გამოც რუსეთის სამხრეთ საზღვარზე სიმშვიდე დაირღვევა ამ დროისთვის რუსეთის ფედერაცია აისაფის ოპერაციის ტრანზიტული ქვეყანაა Если в Афганистане порядка не будет, то афганцы წესრიგი არ დამყარდა ჩვენ სამხრეთ საზღვარზეც არ იქნება სიმშვიდე. ავღანეთის მოქმედი ხელისუფლებისთვის ძალიან რთული იქნება სიტუაცია კონტროლს დაუქვემდებაროს. იქ ამჟამად ნატოს ჯარები ასრულებენ ამ მისიას. ჩვენ მათ უნდა დავეხმაროთ იქ დარჩენასა და ბრძოლის გაგრძელებაში, რადგანაც ჩვენ იქ ვერ ვიბრძოლებთ. რუსი ოპოზიციონერი ბლოგერი ალექსეი ნავალნი დარწმუნებულია რომ მალე დააპატიმრებენ ის ამბობს რომ ციხეში წასასვლელად მზად არის და ამისთვის ახლობლებსაც ამზადებს ნავალნი ამბობს რომ მისი ციხეში ჩასმა პუტინის სადამსჯელო ღონისძიებების დასაწყისი იქნება შეგახსენეთ რომ ორი დღის წინ ნავალნის ფინანსურ მაქინაციებთან დაკავშირებით ცხვისი ქონების მითვისების მუხლით საუღანეს ბრალდება საუბარია 2009 წელს კიროვის ოლქის გუბერნატორის მრჩევლად მუშაობისას ერთ-ერთი სატყეო კომპანიიდან 16 მილიონი რუბლის მითვისებაზე ბრალის დამტკიცების შემთხვევაში შენავალნის 10 წლიანი პატიმრობა ემუქრება. После 6 мая для сохранения своей власти. ხელისუფლებაში დასარჩენად ვლადიმერ პუტინი მზადა იმაზე ღრმად შეტყოს ვიდრე ეს ჩემი ან სხვა ვინმეს დაპატიმრება. ამავე დროს იგი აცნობიერებს რომ ყველა ქმედებას აქვს თავისი საზღაური, მათ შორის ჩემს უკანონო დაპატიმრებასაც. მაგრამ ძალაუფლების კონებისა და თავისუფლების დაკარგვის შესაძლებლობის სანაცვლოდ პუტინი მზადა ყველაფერი აიტანოს. სირიელმა ამბოხებულებმა დღეს ნალაფარი ტანკები პირველად გამოიყენეს ფრანს პრესის მონაცემებით ჯავშან ტექნიკა ქალაქ აზაზიდან 5 კილომეტრში მანაგის სამხედრო აეროდრომის დასაზიანებლად გამოიყენება ოპოზიციის მტკიცებით სწორედ ამ აეროდრომიდან ფრინდებიან ასადის თვითმფრინავები და ვერტმფრენები რათა ალეპოსა და აზაში ამბოხებულთა პოზიციები დაბომბონ ამბოხებულები სირიის კომერციულ დედაქალაქზე კონტროლის დამყარებისთვის მე-12 დღეა იბრძვიან ოპოზიციის შეიარაღებული ჯგუფები ალეპოს ცენტრს მიუახლოვდნენ. ისინი აცხადებენ, რომ სამთავრობო ჯარები ქალაქში უმისამართოდ ისვრიან და არავისინდობენ. ქალაქის ცენტრში ვართ, ისინი გვესვრიან რაკეტებსაც კი და სულაც არ ადარდებთ მშვიდობიანი მოსახლეობის ბედი. ეს ჩვენი საკონტროლო გამშვები პუნქტია და ცენტრალურ მოედანზე მხოლოდ 700 მეტრი გრჩება. ღმერთის ძალით გავიმარჯვებთ. ამასთან სირიული ოპოზიცია ავრცელებს ცნობას, რომ ისინი სტრატეგიული ადგილმდებარეობის სოფლებსაც აკონტროლებენ. საუბარია იდლიბის პროვინციაზე, რომელიც თურქეთს ესაზღვრება. ალჰამდულილა, ნახნა ფედანა. ვითარება ძალიან ძიმეა, განსაკუთრებით საკვები პროდუქტებით მომარაგების მხრივ. ცხოვრების დონე საკმაოდ დაბალია, დევნილები, რომლებიც დამასკოდან და ალეპოდან გამოიქცნენ, აქ იმყოფებიან. მიუხედავად იმისა, რომ ასადის არმია გვესვრის ოპოზიცია გვიცავს. სირიელი ექსპერტები აცხადებენ, რომ სამხედრო დაპირისპირება ქვეყანაში გრძელვადიანი იქნება. პირველ რიგში სირიის მთავრობას ძალების მობილიზებისთვის დრო სჭირდება და არ შეუძლია აწარმოოს მჭიდროდ დასახლებულ პუნქტებში საბრძოლო მოქმედებები და მესამეც ოპოზიციურ ძალებს ახალი სახეობების დიდი რაოდენობის შეიარაღება აქვთ. ამასთანავე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბარაკ ობამამ საიდუმლო ვითარებაში ხელი მოაწერა ბრძანებას, რომელიც ამერიკის დაზვერვას ასადის რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლების დახმარების უფლებას აძლევს. ამის შესახებ საიდუმლო წყაროზე დაყნობით CNN-ი და სააგენტო Reuters-ი უწყებიან. დიპლომატიური წყაროების ცნობით შეერთებული შტატები სირიის ოპოზიციას სამთავრობო ძალების გადაადგილების შესახებ აწვდის ინფორმაციას. ავღანეთის უსაფრთხოება თალიბებს დაასრო და მათი მასობრივი თავდასხმა ჩაშალა. აბულის შემოგარენში თალიბანზე შეტევა უშიშროების ძალებმა გვიან ღამით დაიწყეს. ძირითადად იერიში თალიბების ბაზაზე განხორციელდა. შეერაღებულმა ოპერაციამ 7 საათზე გასტანა. მეამბოხეთა დაჯგუფების ორმა წევრმა თავი აიფეთქა. სულ მოკლულია 8 თალიბანი. შუაღამის 2 საათზე გვაცნობეს, რომ თალიბების დაჯგუფება შემოვიდა ტერიტორიაზე. აღმოაჩინეთ ორი გარდაცვლილის გვამი, რომლებმაც თავი ნაღმზე აიფეთქეს. ახლა ტერიტორიას ვიცავთ. სამრეწველო საქონლის ექსპორტზე მოთხოვნის მკვეთრმა შემცირებამ სოფლიო სავაჭრო ბაზარზე კრიზისი გაამწვავა. სამეწარმეო სექტორი ევროპის ქვეყნებსა და ამერიკაში ვარდნას განაგრძობს. მაშინ როცა ჩინეთში მცირე ტემპით, თუმცა მაინც ვითარდება. კვლევა მაჩვენა, რომ საქონლის ექსპორტზე მოთხოვნა ყველაზე დიდი ვარდნა 2009 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ განიცადა. განსაკუთრებით დაზარალდნენ მანქანის მწარმოებელი და მძიმე მრეწველობის ქარხნები. კრიზისის გამო ფინანსურმა ორგანიზაციებმა თანამშრომლების გათავისუფლება დაიწყეს. ევროპული საბანკო გიგანტ დოიჩე ბანკში ხარჯები შემცირების პროგრამის ფარგლებში უკვე 1900 თანამშრომლის გათავისუფლება ამოსალოდნელი.
ტაიფუნმა საოლამ ფილიპინების შემდეგ უკვე ტაივანს გადაუვარა. წინასწარი ინფორმაციით დაიღუპა ერთი და დაშავდა 8 ადამიანი. გადაუღებელმა წვიმებმა და ძლიერმა ქარმა წყალდიდობა და მეწყერიც გამოიწვია. ამ დროისთვის დაკეტილია მაღაზიები, არ მოძრაობს ტრანსპორტი, მოსახლეობა კი ნავებით გადაადგილდება. კუნძულზე შეჩერებულია ყველანაირი საქმიანობა. სტიქიის გამო კი აეროპორტში ფრენებია გადადებული. ძლიერმა ქარმა მწყობრიდან გამოიყვანა სარკინიგზო სისტემაც. საოლამ მეორე კატეგორიის ტაიფუნია, რომელიც ტაივანის შემდეგ ახლა უკვე ჩინეთისკენ ვრცელდება. საშინელი ამინდია, შუაღამით წყლის დონე სწრაფად მოიმატა, დილი წყალი მუხლამდე მწვდებოდა. ასეთი წყალდიდობა არასდროს მინახავს. ხანძარი მძვინვარებს კალიფორნიაში ლოს-ანჟელესიდან 130 კილომეტრის დაშორებით ტყე იწვის. ცეცხლმა ერთ-ერთი ფეშონებელური ვილა უკვე მთლიანად გაანადგურა. ოჯახმა სახლის დატოვება დროულად მოასწრო. ხანძრის ჩასაქრობად მობილიზებულია 40 სახანძრო და სამაშველო ბრიგადა, ასევე ავიაციაც. სტიქიას 300-ზე მეტი მეხანძრე ებრძვის. ამ დროისთვის ხანძრის 75% უკვე ლოკალიზებულია. ავსტრალიაში ზღვის სანაპიროზე ძლიერმა დინებამ მკვდარი ვეშაპი გამორიყა. 12 მეტრიანი ვეშაპი 30 ტონამდე იწონეს. სპეციალისტები ამბობენ, რომ ვეშაპი შესაძლოა დაინფიცირებული იყოს. ამის გამო მიმდებარე სანაპირო ზოლი დროებით დაიხურა. არსებობს საშიშროებაც, რომ ვეშაპმა ნაპირზე ზვიგენები მიიზიდოს. 30 ტონიან ზღვის ბინადარს მძიმე ტექნიკის საშუალებებით გადაიტანენ. ნიუ-ჯერსის ერთ-ერთ სტადიონზე თალმუდის წმინდა წიგნის დღესასწაულის აღსანიშნავად 90,000-მდე ებრაელი შეიკრიბა. ნიუ-ჯერსის ზეიმი დღესასწაულის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური აღმოჩნდა. წინა ანალოგიურ ღონისძიებას 2000-2005 წელს კი მედისონ სკვერ გარდენში გამართულ ზეიმს 20,000-მდე მორწმუნე ესწრებოდა. შეკრება პირდაპირ ეთერში 14 ქვეყნის 80 ქალაქის ტელევიზიით გადაიცემოდა. დღესასწაულზე დამსწრეთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება, რაც ძალიან მახარებს. ეს შეხვედრა კი საგანგებოა, ვინაიდან ებრაელები არა მხოლოდ ისრაელში, არამედ ჩვენი ქვეყნიდან შორს, ამერიკაში შევიკრიბეთ. ახალი სამზე ამით დასრულებულია. მე დროებით გემშვიდობებით პირდაპირ ეთერში დღეს ახალი ამბობით უკვე 18 საათზე დავბრუნდებით.